მოგესალმებით ყველა, უბრუნდები ისევ GTA 5-ის მორიგი ვიდეოთი და დღევანდელ ეპიზოდში ისევ უნდა შევეხოთ PUBG Mobile-ს. ამ შემთხვევაში PUBG Mobile-ის ერთ-ერთი პერსონაჟი უნდა წავივანოთ და უნდა გავახსენოთ ყუთები რა. და ნახოთ რამდენად იღბლიანი იქნება აი იმ პერსონაჟთან ერთად ამ იღბლიანი ყუთების გახსნა. ხონ ყველაზე ცუდ შემთხვევაში გადავიქცევი რომელიმე ცხოველა და ანდაც მომხდება ძალიან ბევრი რაკეტა, ხო და აი ორი ფაქტორი უნდა ავიცილოთ ახლა დღევანდელ ვიდეოში თავიდან ოღონდ. ეხლა მე მჭირდება PUBG Mobile-ის მანქანა. PUBG Mobile-ის მანქანა მჭირდება ხო და ჯობია რომ მოდი აი ამ მოტოციკლეთით წავიდე, იმიტომ რომ მომიწევს რომ დავტოვო ეს. და შემდეგ საჯარო მომის რომ გადაიყვანოს ეს მოტოციკლეთი, შედარებით უფრო იაფი დამიჯდება. უგან გამოყვანა რა ხო ასე ხართ. შემდეგ წამოვიყვანოთ PUBG Mobile-ის პერსონაჟი. და დავიწყოთ უკვე აი ამ ყუთების გახსნა, რომელსაც ვახ ჩემი. რომელსაც წესი და რიგით უნდა მოქონდეს იღბალი, მაგრამ ხშირ შემთხვევაში როცა რაღაცა ბოროტი გმირები არიან ჩვენ სიახლოვეს, ჩნდება ის რაკეტები და რაღაც უბედურობები რა, როგორც უკვე გითხარით. ყველაფერს შევასკდი მენა. კაი ჯანდაბა, წავედით ახლა და PUBG Mobile-ის მანქანას დავითრევ და ისე გავაგრძელოთ ჯობია ახლა ჩვენ. ვაგრძელებთ მეგობრებო, ამ უბანში უნდა ვიპოვნო ახლა მე ეგ მანქანა რა. ნოთან უნდა დავაგვირდე, სად შეიძლება რომ ვინმე სწავდეს აქ დაყენებული. ხო აი აქ არის, აქ არის, აქ არის, შევ ვიპოვნე. ვიპოვე, ვიპოვე. აი ეს მანქანა უნდა წავიყვანოთ. ჩართია იმენა, ძანელი არის. შეიძლება ხო ჩი მითუმენდეს, მაგრამ მაინც რა გაეწობა ეხა ამ მანქანის garaში ის არ წამოუყვება რა ის პერსონაჟი ეხა რომელთანაც უნდა გადავიდეთ, მაგრამ ცოტა გავტესოთ ეხა ეს მანქანაც. აი როგორი არის, ვა რა შევიდა იმენა ნახეთ. ხო ნუ ავარიები იმდენად რომ არ ხდება PUBG Mobile-ში გაჩვენებთ ეხა როგორ იმტრევა ეს მანქანა GTA 5-ში. აი რაღაცებზე რო დავლეწოთ ესე მეგონი ცუდი არ იქნება, ხო აი? ნახეთ. PUBG-ში ხო არ იჭეჭება ეს მანქანები ესე რომ რაღაცას დავეჯახოთ, მაგრამ შეიძლება ხო შეიძლება სვანაირად არის ყველაფერი. საბურავი არ დაიღუნოს ახლა და დანარჩენს არ ჩივარ იმენა. აჰა. ნახეთ, ფიჭორა დაიმართა. ეს არის მეგონი დაცია თუ რაღაცა ეგეთი სახელი ქვია მას. თუ არ მეშლება. თუ მეშლება მაპატიეთ. არ გამლანცხთ კომენტარებში. მე მგონი ეგრე ქვია. ნახოთ აბა. აი სპეციალურად ვამდროვე ხარო. როგორი იქნება დამდროული მაინტერესებს. რადგანაც PUBG-ში არ მიდროვა ეს მანქანები. კაი, გზაში კიდე ერთი ორ რაღაცას მივარტყავ ამ მანქანას. შევხვდები PUBG-ის პერსონაჟს და ისე გავაგრძელოთ ჯობია ეს ჩვენი დღევანდელი ეპიზოდი. აი ესეც ასე მოვედი. PUBG-ის პერსონაჟთან, მაგრამ ამას რა უნდა ეხა, რატო არ იჯდება მანქანაში? რაჯერ რა? დავაი. აი ეგრე ჯიგარი ხარ, არ გადმოხვიდე? დაგერხა ჩემო ძმაო, დაგერხა. იმედი არ მოკვდება ეხა, ხო? უნდა გადავჩეთ. აუ, მე რა დამემართა და იმას რა დაემართებოდა. დაჟე თავზე გადაუარა ჯიგარმა. კაი, მაპატიეთ ერთი წამი. ვინ არ გადმოვარდნილა ახლა იმ ხელა ვინიდან? წამოდი შენ. წამომღები ახლა. ეს 2 საათიანია იმენა. კაროჩი, სირბილი უნდა ვასწავლო რა ახლა ამას, ორე. ისე ძანელად ადის. ნახოთ აბა, მე მგონი ახლა ირბენს, ხო? ეგრე რა, კაცო. რა შენ ახლა PUBG-ში გაკნარბენი? სად წავიდა? გამოშტერდა მე მგონი იმ ხელაზე. დაარტყა თავი მანქანიდა რომ გადმოვარდა. ოკეი, წავედით ახლა. ვინმეს კიდე ხომ არ მოუპარ ბიჭურებს აკეთებს? კიდე ვინმეს ხომ არ მოუპარო ახლა მანქანა, მაგას ფიქრობდა. ისე ხო არ გადავიდეთ რა? ცოტა სხვა ადგილი მინდა ქალაქის მაინც, იმიტომ რომ ეს იმდენად არ მომწონს. კაი, რაღაცას მოვიფიქრებ და ისე გავარჯელოთ. კაი, გადმოვედი უკეთეს ადგილაზე, იმას დავემალე ახლა. მაინტერესებს თუ მიბავის.
სადაცა მეგონი 5-იც უნდა იყოს ჩამოგდებული. სადარიაბა? აუ მოვიდა, გაიჟანდა ვсё. წამოვა ჯიგა რომ ნახოთ რამდენად იღბლიანი ხარ. ესე ჩვენი პირველი საიდუმლო 5 რომელშიც რა მოეხლა? არავინ არ იცის. დავაი. ეს რა არის? მოიცათ ერთი წამი მოკივით ახლა ყველა ერთად. აი ის არის, რა ქვია? თოვლის გუნდა არის, ხო? ეგარი კი. არანაირი რეაქცია არ ვარ აქტივ სახეთ. რაღაცა გააკეთე კაცო. არ ფისაცველები რა უყვა მან. გააქრო ადგილიდან ასე ქვია. აჰა. ბიჭო, ძალიან ახლოს მოდიხარ ახლა შენ და ეგრე არ შეიძლება. კაი, წავედით. სადმე მეორე ყუთიც გაიჩითება აუცილებლად და ნახოთ იმაში, ხო, აი აგერ. ნახოთ აბა ამაში რა მოგვივა. გატყდება ამითი? ოპა! საღო ძმაო შენ. ეს რა არის კაცო? შეასკდა თავით. მოდი მე ცოტას გავიკატავებ ახლა. იმედი არ გაგიტხდება. და დაუბრუნდები ორ წუთში. ბიჭო, რა მაგარი მანქანა გაიჩითა. მოდი აი ამ ბინას შემოვაროთ ახლა წრე და დაუბრუნდეთ ისევ ამ PUBG-ს პერსონაჟთან. მაგრამ ეს მეგონი ძალიან შორი გამომივიდა ახლა. ძალიან შორი გამომივიდა, ამიტომ სადღაცა აქ უნდა გავჩერდე. აი ესე. არ შეიძლება, მაგრამ მაინც. აი, ახლა რასაც ვაკეთებ, მით უმეტეს არ შეიძლება. აბა ჰე. ძალიან მაგარი მანქანაა, ბიჭო. იმენა ძალიან მაგარია. აუცილებლად დალაიქეთ, მეგობრებო, ეს ეპიზოდი ნუ გაატარებთ ისე. და ჩემი არხი თუ არ გაქვთ გამოწერილი, ქვემოთ აი წითელ საფრთხეს დააჭირეთ. ეს იმედია დამელოდა ახლა და რაღაცა არ წავიდა აქედან. სად იყო აბა? ხო, აი აქ. აჰა, მოვედი ჯიგაროსო. არ მიგატოვე. აუ, რა ყუთია ნახეთ. დავაი, ამაში რა მოვა აბა? გაიწი ერთი წამი. ვა. აქედან შემიძლია რომ ყუმბარები ვისროლო ახლა. აი ესე. ისე ამას რო გავარტყარა მოხდება. მოიცადე აბა. ნუ მორბი ხარ კაცო, ეს ყუმბარა უნდა გაგატრა. აა, გადმოხდა. არაფერი არ იმართება. ხო, ნუ ეჭველი სამლეველიანები აცია ხა ამას ყველაფერი და მაგის გამო არ დაემართება არაფერი. კაი, შემდეგი ყუთი. რომელიც ჩამოვარდება სად აბა? ოპა, აი აქ. ნახტავა ამაში რა მოვა. ხო, ნუ ცხოველად გადაგცევა არ მინდოდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ცუდი მაინც არ არის, იმიტომ რომ ლომი გავხდი. ლომი არ არის ახლა ცუდი. შევჭამო არა ახლა. მოდი აქ. კაი, როგორ მოგიცილო, სად არის კიდე ყუთები? აი აქ. დავამტრო ვითომ ამას. კი ბატონო. დაუბრუნდით ახლა, მე მგონი ჩეულური პერსონაჟს არა. ტრევორი გავხდი. ტრევორი არ ვიყავი. თუ ვიყავი, აღარ მახსოვს. ანუ ტრევორი არ ვიყავი. ეს სხვადასხვანაირ პერსონაჟებს გირჩევს ხოლმე და მეგონა ახლა რომ ისევ ეს ვიყავი რა. დავაი, კიდე სად არის აბა? ბიჭო, არა, ძალიან მაგარი ყუთებია, მოდის. საულ შენ. ძალიან მაგარი ყუთები გაიჩიტა, მაგრამ ეხლა რა თქმა უნდა საფინალო იქნება უკვე, აი ამ იღბლიანი ყუთების წვიმა და რამდენ მათგანში ამოვა კარგი რაღაცა, ეგ მაინტერესებს. ნუ რა თქმა უნდა ცუდი რაღაცები ამოვა, მაგრამ მაინტერესებს აი ესეთი მანქანები და რაღაცები თუ ამომივა კიდე. აჰა, დაიყარა, დაიყარა იმენა. ეს ერთი. იმაში ამოვიდა რაღაცა იარაღი. კიდე იარაღი. აა, კიდე ერთი მანქანა. სავარაუდოდ აი ამ მანქანით დავბრუნდები მე სახლში. ბიჭო, ძალიან მაგარი რაღაცები არის. ეს რა, თავში დამეცა, მეთქი რა ხდება თქო. მოდი ვაფშე ამ ყუთზე დავდგები და ისე გავხსნათ აი ესენი.
ოპა, აი ეს არ მინდა. ეს ცუდი იყო. ეს ყველაზე ცუდი რაღაც არის, რაღაც კი შეიძლება რომ ამოგივიდეს ამ ოთხში. არა, ნუ ძალიან მაგარი ყუთები დაიღარა მართლა უღონდ. კაროჩე. PUBG Mobile-ის იღბლიანი ყუთები მართლა იღბლიანი აღმოჩნდა. ნუ ამდენი ყუთიდან ერთი ეხა რაღაცა ცუდი ამოვიდოდა. მაგრამ აი, კაროჩე ეხება დანარჩი ყუთებს იმენა ძალიან მაგარი რაღაცები ამოვიდა. ნუ მეც უკვე აქედან დაგემშილობებით მეგობრებო. თუ მოგეწონათ ეს დღევანდელი ეპიზოდი და ლაიქით აუცილებლად, ნუ გაატარებთ ისე. ჩემი არხი გამოიწერეთ, თუ არ გაქვთ გამოწერილი, ზარზილაგებიც გააქტიურეთ და დააკომენტარეთ თქვენი აზრი დღევანდელ ვიდეოსთან დაკავშირებით, როგორ მოგეწონათ. ბიჭო, ეს ყუთები დამდევენ, რასაც ვქვია, აღარ მინდა მეტი ყუთი. ნუ მოგლედ ნახვამდის და მომავალ შეხვედრამდე.